როდესაც კიკუ ხდება და კიკუ კი არ არის თავარი, ვინც ამას კიკუდ აქცევს, ის არის თავარი. Polis anasulod ar unda gaaketobino ego. Es gantsxadeba kartuli otsnebis ert-ertma liderma Aluda Ghudushaurma Ukrainashi kartuli legionis metaortan Mamuka Mamulashultan dakavshirebit gaaketa. Ukve ramdenime dghia mtavrobis metaori da martveli partiis liderebi Ukrainashi kartveli mebrzolebis diskreditatsiis kampaniyas atsarmoeben. Upro metits dghes kartuli otsnebis liderebma kartol mebrzoleb sakartvelos mokhalakheobis shesakheb kanonze miutites da shiakhsenes rom sva kveqnis samkhedro samsakhurshi qopna. Sakutari ქვეყნის მოქალაქეობის დაკარგვას იწვევს. Ამორალური არის თანხის სანაცვლოდ საომარ მოქმედებებში ადამიანების წაყვანა. Ეს არის პირდაპირ შენი ქვეყნის, შენი მოქალაქეობის უბრალოდ ღირსების აყრა, რომ მოქცემ თანხას და ამ თანხის სანაცვლოდ შენ საკუთარი ოჯახი, საკუთარი სიცოცხლე დააყენე რისკის ქვეშ და წამოდი საომარ მოქმედებებში. ყველამ კარგად გაიგოს, რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ჯანმრთელობის და სიცოცხლის ხარჯზე ბიზნესის კეთება ჰქონდათ 9 წლის განმავლობაში, როდესაც მმართველობაში იყვნენ. Ახლა ეს გაჩაღებული აქვს და იყენებენ აი ამ ბინძურ კამპანიას უკრაინაში მიმდინარე საომარ მოქმედებებში. Მიიღო მონაწილეობა საომარ მოქმედებებში უკრაინაში და მეორე ატყუებენ, როდესაც ეუბნებიან, რომ გახდებიან უკრაინის სამხედრო ძალების თანამშრომლები და არაფრთხილებიან, რომ სხვა ქვეყნის სამხედრო სამსახურში ყოფნა ავტომატურად იწვევს საკუთარი ქვეყნის მოქალაქეობის დაკარგვას. Ამით კიდევ ერთხელ ჩანს, რომ ეს ადამიანები სინამდვილეში მტრობენ ჩვენს ქვეყანას და არა ხელისუფლებას. ქართული ოცნების კამპანიას ოპოზიცია საგანგაშოდ მიიჩნევს და აცხადებს, რომ ქართული ოცნება ვერ შეძლებს მოქალაქეობა წაართვას იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების დაცვასა და ქვეყნის უსაფრთხოებას თავს წირავენ. Ამბობენ იმასაც, რომ ქართული ოცნება გამიზნულად ცდილობს უკრაინაში მებრძოლი ქართველების დისკრედიტაციას იმისათვის, რომ რუსეთსა სიამოვნოს. ქართველი სამხედროები, რომლებიც საქართველოს სუვერენიტეტს, დამოუკიდებლობას და თავისუფლებას იცავენ საქართველოსგან შორს და არა უბრალოდ იცავენ, არამედ ამარცხებენ მტერს ქართული სახელმწიფოს, არიან ხელისუფლების ქართული ოცნების თვის მტრები. ეს არის ძალიან დასანანი და ვფიქრობ, ეს პოლარიზაცია წლების განმავლობაში ქართულმა ოცნებამ თავად შექმნა. ეს არის განგებ გადადგული ნაბიჯი ხელისუფლების მხრიდან. გმირებს, რომლებიც თავს წირავენ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის, გმირებს, რომლებიც ებრძვიან იმპერიას იმისთვის, რომ დაგვიცვან ჩვენ, უპირისპირდება პუტინთან ერთად დღეს ბიძინა ივანიშვილი. ღიად, უკვე პირდაპირ ამბობენ. ამიტომ ამას თუ გაბედავენ, ამაზე აუცილებლად იქნება შესაბამისი დასკვნები და შესაბამისი პასუხი. მე არ მგონია, რომ შეურაცხყოფა ამ გმირების საკმაოდ ძვირი დაუჭდა საზოგადოებრივი რეაქციის თვალსაზრისით. Ქართულ ოცნებას ჩვენ ვნახეთ, მათ არ გაუვიდათ აი ეს თავხედობა და დუმილი ამ დაღუპვის შემდეგ, კიდევ უფრო არ გაუვათ ამ ადამიანების შეურაცხყოფა. კანონმდებლობით ჩვენართ კონვენციის წევრი და მოქალაქეობის არ მქონე პირად ვერავის ვერ დატოვებს საქართველოს, ეს არის ტყუილი. Და მეორე, როგორ შეიძლება აი ამ ასე ვთქვათ მშიშარა და ერის მოღალატეებმა მოქალაქეობა წაართვან გმირებს და პატრიოტებს, რომლებიც ჩვენს ეროვნულ ინტერესებს იცავს. დინარაძესაც შეეუბნები და ქართულ ოცნებასაც შეეუბნები. ვერ გაბედავთ და არ გაბედოთ პირდაპირ გეუბნებით ეს ქმედება. Ნუ აშანტაჟებთ და ნუ აშინებთ და ნუ ავლენთ საკუთარ მოღალატეობრივ ხასიათს ყოველდღიურად თქვენი განცხადებებით. საქართველოს მოქალაქეობის შესახებ ორგანულ კანონში მართლაც არსებობს ნორმა, რომლის თანახმადაც საქართველოს კომპეტენტური ორგანოების ნებართვის გარეშე უცხო ქვეყნის სამხედრო სამსახურში შესვლა შეიძლება საქართველოს მოქალაქეობის შეწყვეტის დაკარგვის საფუძველი გახდეს, თუმცა გამოიყენებს თუ არა მას ქართული ოცნება უკრაინაში ქართველი მებრძოლების წინააღმდეგ, ამას ოცნების ლიდერები არ აკონკრეტებენ. Მე ცუდად ვარ, მაგრამ ხვალმსურს იმ სასამართლოზე დასწრება, რომელიც ჩემს სიკვდილ სიცოცხლის საკითხს წყვეტს. Ეს არის მიხეილ სააკაშვილის გზავნილი კლინიკა ვივა მედიდან, ყოფილი პრეზიდენტი საკუთარი ხელნაწერის ბოლოს. Მადლობას უხდის ყველას. მიხეილ სააკაშვილი, რომ მზად არის ხვალიდან სასამართლო პროცესს დაესწროს და ჩვენება მისცეს მანამდე, ამის შესახებ მისი ადვოკატები აცხადებდნენ. ჯერჯერობით უცნობია მისცემენ თუ არა ყოფილ პრეზიდენტს სასამართლოზე დასწრების უფლებას ვივა მედის ექიმები და პენიტენციური სამსახური, რადგან წინა სასამართლოს ხდომაზე სურვილის მიუხედავად ექიმების რეკომენდაციით ყოფილი პრეზიდენტი პროცესს არ დაასწრეს. მას დიდი სურვილი აქვს დაესწროს
Hvalinde sasamartlo kanxilobs intensivuri samsakhuri, albat damkhmare sashualebebit uzrunoqobs mis gadaqvana tomaze. Chvens mier moqveuli iknebian sasamartlo samedicino ekspertizis daskmis shemdgeni pirebi, khelmomtsere pirebi, romlebsats mouts tqval ganmartebebis gaketeba sasamartloze. Tu rag sahis gamoklebebi chaatares raze iqo es gamoklebebi da dapuznebuli chven pirkvet sasamartloze davaqenot sakitxi moqmeebis moxsnis taobas ro ar gaqianurdes protsesebi da iseda dazianebuli jamtelobis mgomareobis gamo ar tsentralur moqmeebs sakitxa khvalindeli sasamartlos molodinshia eksprezidentis deda giuli alasania man dges Clinica Viva Meci Saakashvili moinaxula da ganatskhada rom mesame prezidentis mdgomareoba qovel dghiurad uaresteba. Me imedi makro aqs kvepanashi aris sasamartlo da konkretuli mosamartleebi monatsileebi iknebien am protsesis da me zalian didi imedi mak mati humanurobis mati adamian mati profesionalizmis da mati obyektura. Me rasats kheda qovel dghe znelat zarmomidgendia. Rato belgeba ichitoma uchers Domat sunt cei ce au cepsi. Hoda arbiți care rugăruna moi care poate zala rugăruna moctese fizicura arbiți. Cine la dar moment când cei lipar gata să zauli moctese arbiți cei de tei care mi-a dat de bientuara. Mi-a transportire bas aset gomare uba și este arbiți. Khvalindel sasamartlo procese 30-მდე მოწმის დაკითხვა იგეგმება, მათ შორის ცნობილია, რომ დაიკითხებიან სააკაშვილის მკურნალი ექიმები და ასევე ცენტრ ემპათიას ექსპერტები. პრემიერ-მინისტრის განცხადებასთან დაკავშირებით შემიძლია ვთქვა, რომ ის არ არის დაფუძნებული სამედიცინო დოკუმენტაციას, ანუ მან ვერ დაასახელა ვერცერთი ექსპერტიზის დასკვნა, რასაც ემყარებოდა მისი ასე ვთქვათ შეფასებები შიმშილობასთან, თვითდაჯერებასთან, თვითდაზიანებასთან და ასე შემდეგ და შესაძლებელია განვიხილოთ როგორც სასამართლოზე ზეწოლის მცდელობა რათა გარკვეული ასე ვთქვათ ინსტრუქციები მისცეს სასამართლოს თუ რა მხარეს უნდა წავიდეს პროცესი. სამართლიანი სასამართლოს პირობებში დასკვნა არის იმდენად ყოვლისმომცველი და მტკიცებულებებზე დაყარებული რომ შეუძლებელი გახლავთ სამართლიანი სასამართლოს პროცესის შემთხვევაში რაიმე სხვა გადაწყვეტილება იყოს მიღებული. Diagnozii რომელიც წერია დასკვნაში, არა მარტო Mihail Saakashvilisთვის, არამედ ნებისმიერი პატიმრისთვის, ყველა ევროპულ ქვეყანაში და მათ შორის საქართველოში არის გათავისუფლების საფუძველი. დღესვე Mihail Saakashvili კლინიკა ვივა მეჩი ხატია დეკანოიძე მოინახულა. Ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის შეფასებით, ექსპრეზიდენტ Mihail Saakashvilთან დაკავშირებით, პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის გუშინდელი განცხადებები არის ღია მტკიცებულება, რომ Saakashvili პოლიტიკური მართლმსაჯულების ობიექტია. Მისი თქმით, სასამართლოს ნაცვლად გადაწყვეტილებებს ქართული ოცნება პირადად ღარიბაშვილი და ივანიშვილი იღებენ. Თელიან პერიოდის განმავლობაში იმას საუბრობდნენ, რომ სასამართლოს უნდა გადაეწყვიტა Mihail Saakashvilis ჯანმრთელობის საკითხი და ეხლა აღმოჩნდა, რომ სასამართლო კი არ ღარიბაშვილი წყვეტს, ანუ ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი. Რასაკურველია, ეს მტკიცებულებები არის ყველაფერი ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან არის სტრასბურგში, ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არის კიდევ ერთხელ იმის განაცხადი, რომ პოლიტიკური მართლმსაჯულების ობიექტია Mihail Saakashvili. დაკურვებას აწარმოებენ 24 საათიანს, არის კამერები პალატაში და შეუძლიათ ნახოთ, რომ მას შესაძლებლობა უბრალოდ უნდა რომ იიღოს საკვები და მცირეულუფებით იღებს კიდევაც. Mihail Saakashvilისათვის სასჯელის გადავადების ან გათავისუფლების შესახებ შუამდგომლობის საქმეს თბილისის საქალაქო სასამართლოში 9 დეკემბერს 13 საათზე განიხილავენ. სხდომის პარალელურად სასამართლოსთან შეკრებას ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერები და მხარდამჭერები გეგმავენ. Ხოლყოლას გადამირჩინო ჩვილი, ამ სიტყვებით მსჯავრდებული პრეზიდენტის დედა გიული ალასანია ხელისუფლებას ქართულ და საერთაშორისო საზოგადოებას მიმართავს. გიული ალასანიას განცხადება ექსპრეზიდენტ Mihail Saakashvilis ფეისბუქის გვერდზე გამოქვეყნდა. გვერდში დგომა და მესამე პრეზიდენტის სიცოცხლის გადარჩენა ითხოვა Mihail Saakashvilis მამამ ნიკოლოს Saakashvilმაც.
მინდა მიმართო ქართულ საზოგადოებას ჩემი შვილი საქართველოს მესამე პრეზიდენტი და უკრაინის რეფორმათა ეროვნული საბჭოს თავმჯდომარე სიკვდილის პირასა კლინიკის ექიმები სასოწარკვეთილებაში არიან ხო ყოველას გადამირჩინო შვილი ხელისუფლებას ქართულ და საერთაშორისო საზოგადოებას როდესაც პროცესი შედგება ხო ყოლა არაგულგრილ ადამიანს მოვიდეს სასამართლოსთან და მშვიდობიანად ყოველგვარი პოლიტიკის გარეშე გამოხატოს პოზიცია ადამიანის სიცოცხლის გადასარჩენად არასოდეს ცხოვრებაში არ მიმართავს ასეთი მოწოდებით მაგრამ ახლა ძალიან ძიმე მომენტი დამიდგა და ყველა სოლიდარობისა და სულგრძელობის იმედი მაქვს. Mesame prezidenti sasamartlo procesamde ertit dghit adre natsionalur mozdraobashi sagangebo shekhvedrebi gzeldeba. Mikhail Saakashvilis jamrtalobis mdgomareobis irgliv shekhnil vitarebasa da samokmedo gegmaze amjerat natsionalur mozdraobastan ertad gaertianebuli opozitsiuri partiebis girchi meti tavisuflebas strategia aghmashaneblisa da druas liderebma imjeles. Shekhvedra dakhurul kars migma 2 saatis ganmavlobashi mimdinareobda. Amerikeli ekspertebisa da sakhalkho damtsvelis konsiliumis ekimebis dasqnis shemdeg politikosebs mi მიაჩნიათ რომ ახლა უმოქმედობა დანაშაულია. Სამი პარტიის ლიდერი ზურა ჯაფარიძე, გიორგი ვაშაძე და ელენე ხოშტარია აცხადებენ რომ ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება მიხეილ სააკაშვილის სასჯელისაგან გათავისუფლება და კურნალობის კურსის საზღვარგარეთ ჩატარება. ყველა ჩვენი ქმედება პირდაპირ პროპორციულია და დამოკიდებული არის ქართული ოცნების და სასამართლოს გადაწყვეტილებებზე. შესაბამისად, ყველა სცენარი გავიარეთ, რა თქმა უნდა. Da, mesame საკითხი გვექნება ასევე ოჯახთან კომუნიკაცია ჩვენ სამს და გვექნება სხვა ოპოზიციურ კოლეგებთანაც კომუნიკაცია ამ საკითხებთან დაკავშირებით. Ხვალ რაც შეეხება პირველ საათზე აუცილებლად ვიქნებით სასამართლოს საქალაქო სასამართლოში მოუწოდებს ხებსაც რომ მივიდეთ. Მიხეილ სააკაშვილის საკითხი არ არის და არ იქნება მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის საზრუნავი საკითხი, აქ იქნება ერთობა, ამ ერთობაში ჩვენ აუცილებლად მივიღებთ მონაწილეობას და აუცილებლად გავაკეთებთ ყველაფერს რომ გადავარჩინოთ და ქვეყნიდან ის გავიდეს. Დღეს რა თქმა უნდა ყველაფერი დამოკიდებული არის ბიძინევანიშვილის გადაწყვეტილებას. Ეს ხვალ არის სასამართლო პროცესი და არის პირდაპირ ტესტი. Მოიყვანენ თუ არა, ვის უმალავენ და ვერ გაჭიანურდება ეს პროცესი. ამიტომ სწრაფად უნდა დასრულდეს და სწრაფად უნდა გავიდეს ქვეყნიდან. Ერთხელ ბევრი ვისაუბრეთ სააკაშვილის ჯანმრთელობაზე და იმაზე თუ რა მდგომარეობა არის, რა მოლოდინები შეიძლება უახლოს მომავალში და ანუ სურათი არის საკმაოდ მძიმე. Შევთანხმდით მათ შორის ჩვენ გვინდა ასევე შევხვდეთ ოჯახს და ოჯახს დავალაპარაკოთ და საბოლოო ჯამში გონია რომ თემა პოლიტიკურ ასპექტმა აქედან გამომდინარე უნდა მიიღოს მე გადაწყვეტები და გადაწყვეტები არ უნდა მიიღოს. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარემ შეხვედრის შემდეგ მედიასთან კომენტარი გააკეთა. Nikamelia ambobs rom sjardebuli prezidentis sitsotskhlis gadasarchenat sachiroa ertianoba da koordinirebuli mokmedeba misitkmi tu sasamartlos gadaqvetileba samartliani ar ikneba opozitsia uqvet saprotesto aktsieps daiqeps qelas valia rom es tragedia ar daushvat da mokharuli var rom sruli ertoba am sakitis garshemo arsebos tlianat sazogadoebis problema aris odesas kveqnis mesame prezidenti შენ გიკვდება პატიმრობაში და ტყვეობაში. Ამას წინ აღუდგებით ყველა შესაძლო ლეგიტიმური შესაძლებლობებით. ნაციონალური მოძრაობა მოითხოვს მიხეილ სააკაშვილის საკუთარ სასამართლო პროცესს დაესწროს ან დისტანციურად ჩაერთოს. მათი თქმით, ასე საზოგადოება ნათლად დაინახავს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობას და ხელისუფლებას მოუწევს სპეკულაციების შეწყვიტოს. ჩვენ მოვითხოვთ, რომ მიხეილ სააკაშვილის მოყვანა მოხდეს სასამართლოში, თუ ეს შეუძლებელი არის სამედიცინო მოსაზრებებიდან გამომდინარე, მოხდეს მისი ჩართვა, რომ საზოგადოებამ იხილოს მისი ფიზიკური მდგომარეობა, რომ დასრულდეს ეს სპეკულაციები ხო ხელისუფლების მხრიდან მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობას დაკავშირებით და საზოგადოებამ თვალნათლივ დაინახოს მისი ფიზიკური მდგომარეობა. ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ არ დაუშვათ ქვეყნის მესამე პრეზიდენტის სიკვდილი. ეს სასახაა. Რა მოქმედებები იქნება საჭირო ამისათვის და რას გავაკეთებთ, ეს კიდე სულ სხვა საკითხია. ეს იქნება საპარლამენტო თუ არ ვიცი მუნიციპალურ დონეზე ქუჩის აქციები, საერთაშორისო ჩვენი პარტნიორები, მათთან კომუნიკაცია. ყველა მიმართულებით იქნება მუშაობა, ყველა მიმართულებით იქნება კოორდინირებული სვლები. ნაციონალური მოძრაობის ინფორმაციით ხვალ საქალაქო სასამართლოში მიხეილ სააკაშვილისათვის პროცესის პარალელურად მხარდამჭერი აქცია გამართება. შუამდგომლობას მოსამართლე გიორგი არევაძე განიხილავს. სასამართლოსთან აქციას გირჩი მეტი თავისუფლება, სტრატეგია აღმაშენებელი დროა და სავარაუდოდ ოპოზიციური სპექტრის სხვა წარმომადგენლებით შეუერთდებიან.
Eurocomisiei prezidentma Ursula von der Leyen ma Rusetis cinaagdeg Eurocavșiri sancțiebis metre paketi șesaheb gamuațada. Șavsieși mohta orasam de fizicuri da iuridiuli piri. Zesteba ahalizomebi ormagi danișnulebis sacondlis exportis controlisatus. Rusep șezhudebat sudama upilota saprena aparatebze machoris. Mesame coagnebis gavlit matmizo de baze rogoricaris irani. Sancțiebis ahali paketi italis cinebs odhit eliarhis mauțreblobis actalos rogorz etherși iseshua platformebze. Zesteba ახალი შეზღუდვები სამთო-მომპოვებელი სექტორისათვის, მათ შორის აკრძალვები ახალ ინვესტიციებზე. Russia continues to bring death and devastation to Ukraine. Ruseti განაგზობს უკრაინაში სიკვდილისა და განადგურების თესვას. Ის ანადგურებს სამოქალაქო ინფრასტრუქტურას და მშვიდობიან მოსახლეობას. Ცდილობს ზამთარში ქვეყნის პარალიზებას, მაგრამ ჩვენ უკრაინის გვერდით ვართ და ვაიძულებთ რუსეთს პასუხი აგოს მის სისასტიკეზე. Ჩვენს მიერ დაწესებულმა სანქციების რვა პაკეტმა უკვე მიაყენა რუსეთს მძიმე დარტყმა. Ჩვენ განვაგრძობთ რუსეთზე შეწოლას სანქციების მეცხრე პაკეტით. Ჩვენ სასანქციო სიას დაემატება 200-მდე ფიზიკური და იურიდიული პირი. Ეს მოიცავს რუსეთის შეიარაღებულ ძალებს, როგორც ინდივიდუალურ სამხედროებს, ასევე სამხედრო ინდუსტრიის კომპანიებს, ასევე სახელმწიფო დუმის წევრებს, მინისტრებს, გუბერნატორებს, პოლიტიკურ პარტიებს. ეს სია მოიცავს საკვანძო ფიგურებს, რომლებიც პასუხისგებელნი არიან რუსეთის სასტიკ სარაკეტო შეტევაზე სამოქალაქო პირების წინააღმდეგ, ასევე უკრაინელი ბავშვების გატაცებაზე რუსეთში, უკრაინის სოფლის მეურნეობის პროდუქტების ქურდობაზე. Ჩვენ სანქციებს ვუწესებთ კიდევ სამ რუსულ ბანკს, ვაწესებთ ახალ საექსპორტო შეზღუდვებს ორმაგი დანიშნულების პროდუქტებზე, მაგალითად ქიმიკატ IT კომპონენტებზე, ელექტრონიკაზე და სხვა პროდუქტებზე, რომლებიც რუსულმა ომის მანქანამ შეიძლება გამოიყენოს. Ჩვენ შევუზღუდავთ რუსეთს წვდომას საფრენ აპარატებზე, აგზავნებთ მათ ექსპორტს როგორც პირდაპირ რუსეთში, ისე მესამე ქვეყნების გავლით, როგორიც არის მაგალითად ირანი. Ჩვენი სამიზნეა რუსული პროპაგანდისტული მანქანაც ოთხი არხის გავრცელება აიგრძალება ყველა პლატფორმაზე. Ჩვენ ასევე ვიღებთ შემდგომ ეკონომიკურ ზომებს რუსეთის ენერგეტიკული და წიაღისეულის მოპოვების სექტორების წინააღმდეგ. Americii senatii sagareau urtiertobata comitetma miigo rezoluția romelic. Ucrainii ținau de grusetis kmedebeps, ucrainelii halchis genocid suzodeps. Documentii rogorți democratma ise republicalma senatorebma țarmuat ginesta ismo uzodeps americii smtavrobas, sancție bidauțesos, omis țarmuebas tandakau și rebul ruseps. Rezoluția გმობს რუსეთს უკრაინელი ხალხის გენოციდის გამო, მოუწოდებს შეერთებულ შტატებს, ნატოს და ევროპელ მოკავშირეებს ხარი დაუჭირონ უკრაინის მთავრობას, რათა თავიდან აიცილონ რუსეთის მიერ უკრაინელი ხალხის გენოციდი. Ხარს უჭერს ტრიბუნალებს და საერთაშორისო სისხლის სამართლის გამოძიებებს, რათა პასუხისგებლობაში მიეცეს რუსეთის პოლიტიკური ხელმძღვანელობა და სამხედროები, რომლებიც პასუხისგებელნი არიან აგრესიულ ომზე, ომის დანაშაულებებზე, კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულებებზე და გენოციდზე. Მოუწოდებს შეერთებული შტატების პრეზიდენტს გამოიყენოს მაგნისტიკის აქტი იმპირების წინააღმდეგ, ვინც პასუხისგებელია და მონაწილეობს უკრაინაში რუსეთის ფედერაციის მიერ განხორციელებულ გენოციდში. Რეზოლუციის ერთ-ერთი ავტორი, სენატორი რიში ამბობს, რომ ამერიკამ უკრაინელი ხალხის მხარდასაჭერად ყველაფერი უნდა გააკეთოს. Misi kmedebebit Putinma natla dachvena rom misi mizania daasrulos ukraineli khalkis arsebobas. Mepiradat minakhavs misi sisastikis mtkitsebulebebi Irpinshi da Kievis regionis sva rayonebshi. Es rezolutsia gmobs ukraineli khalkis tsinaaghmdeg gakhortsielebul aktiur genotsits. Moutsodebs Amerikis sheertebul shtatebis mtavrobas imushaos chvens mokavshireebtan, rata tavidan aitslos momavali genotsidi da mkhars uchers gamozieebas am sazareli danashaulebis. Pasukhis mgebeli pirebis pasukhisgebashi mitsemis mis. Ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ხარი დავუჭიროთ უკრაინელი ხალხის გარდაჩენისთვის ბრძოლას. Ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ხარი დავუჭიროთ უკრაინელ ხალხს გარდაჩენისთვის ბრძოლაში. Ucrainis prezidentma inglisurenovan mimartvashi madloba gadaukhada partnyorebs Ukrainis mkhardacherisatvis da isaubra imaze tu ras nishnavs es dakhmareba Ukrainisatvis. Zelenskis tkmit Ukrainam am droisatvis kontrshetevebis shedegad rusuli okupatsiisagan 1888 ukrainuli khalaki da sopheli gaatavisupla, tomsa okupatsiashi rcheba amdenive dasakhlebuli punkti. Ეს ნიშნავს, რომ დღეს უკრაინაში ბრძოლის ველზე მილიონობით უკრაინელის ბედი წყდება, მილიონების რომელთა გადარჩენაც შესაძლებელია. Ჩვენ არ გვაქვს უფლება მივატოოთ არც ერთი ჩვენი ადამიანი რუსეთის ოკუპაციაში და რუსეთის საფილტრაციო ბანაკებში, სადაც უკვე უგზო-უკვლოდ დაიკარგა ათასობით ადამიანი, არც რუსეთის ტერიტორიაზე, სადაც ასობით ათასი უკრაინელის ძალით დეპორტაცია მოხდა. Ჩვენ შეგვიძლია მათი გათავისუფლება. ეს ისაა, რაზეც ჩვენი იმედები და უკრაინა დგას. Ეს ყველაფერი არ ეხება პოლიტიკას, ეს სიცოცხლეს ეხება.
Omis șestavlis, Americului Institutit, Hristom Putini, Ruset Hangz Livi, imperialisturi omis tuisamzadeps, poluangarișii is Adamienis uplebata, sabčos htomaze prezident Vladimir Putinis polugamusklase analizeps, romlis drosats Rusetis prezident Maganets Hadarom, specialuri samhedro operatsia aris Hangz Livi procesi da, mas ahali teritoriebis shemoerteba unda mohkves. Ratkma unda es sheizleba grzelvadiani procesi iqos, tumtsa ahali teritoriebis shemoerteba Rusetistvis mnishnolovani shedegi. Azovis zhuak i chveni shida zhua gaxda. Jer kideu Petre pirveli ibrzoda Azovis zhuaze gasasulelistvis. Darats mtavari adamianebi vinc ik tschoroben akhla chventan ertad arian. Es ki milionobit adamiania da es aris mtavari shedegi. Putinis am gamoslu shemdeg omis kulevis institutis analitikosebi aghnishnaven rom man khelsaqreli paralelebi gaablo sakutar tapsa da rusetis mepe petre pirvel shoris rusetis imperiuli istoriis khseneba ki ghia daqalibebs putinis amjamindel miznebs ukrainashi rogorc ashkarat imperialisturs da maksimalisturs. Arabis mi-am tu plebas, pneli boroti ganzrahobit, sakartoloși, tbilisi, sahanci, podese așa baut, găsesc saule bigavakrot. Amișe sahab, tbilisi, mermak, aha kaladzem, deda kalakis, taurobis, trevandel, stomaze ganetshada, kaladzis, kmit, arsebab stari rebi, romoltac gansak, utrebuli, agnișnu asčirdebat, deda kalakis, merist, kmit, tchradek embers, sahamos od saace, ganet deba kalaki, da kohanis, tavari, naduskis, antebis, ronisieba, da concerte gaimarteba. Bolod grebia, ce investment, amazrden, politicur, canscha de bebs, romelta ganhilas, care este acrat maunda. Arșe udgebi, holod ertiram, șemizliam, tkuarom, arawis armiutsem, tuplebas, mati, pneli, boroti, canzrahwebit, chuen, sakartveloși, datvilișii, gavakrot, sahalclo, da sașobao, presa saulebi, hual, sahamos, Ruasadze, Mohteba, Kalakis, Kanateba, da, Kweknism, Tavari, Nadzvishis, Antebis, Honizieba, Gaimarteba. Minda, da, upati Jokuela, absolutura, Tvisat, Surviliaks, Mobzandit, da, Ertat Čavi Pikrot, Survilebi, Ertat Čavi Pikrot. Shvidoba. Municipalitetis mtavrobis dghevandel sxtomaze Kakhakaladzem aseve ganatskhada rom avariuli korpusebis chanatslobis programis parglebshi mesame proekti Saburtalos rayonshi David Gamrekelis kuchaze ganxortsieldeba misi tkmit sakhamtsipo sheskhidva ukve ganxortsielda da shepese Georgian House-ia gamarjobuli kompaniya. Ais aris avariuli shenoba nagebobba romelits aris unzimes mdgomareobashi chven gvaqs aseve Foto masala, romelits aghtsers, ik arsebul vitarebas, mdgomareobas, khedavt, ra mdgomareobashia, kedlebi, romelits sacxoreblat, sashishia, da problemas tsarmoadgens, samtsukharot, zalyan bevri aseti shenoba nagebobas gvaqs chven dedakalakshi, da am programis mesheobit shevzlebt aghnishnuli shenoba nagebobebis chanatsulebas, akhali tanamedrove მოწესრიგებული შენობა ნაგებობა. Ნაციონალური მოძრაობის წევრმა ანა წითლიძემ პარლამენტში გამართულ ბრიფინგზე საარჩევნო კოდექსში ცვლილებებსა და მასზე ვენეციის კომისიისა და ეუთო ოდირის დასკვნის პროექტზე ისაუბრა. Მან თქვა, რომ საარჩევნო კოდექსში საკანონმდებლო ცვლილებები არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ქვეყანაში სამართლიანი არჩევნები ჩატარდეს, რადგან არის მთელი რიგი საკითხები საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით, რომლის მოუწესრიგებლობის შემთხვევაში არჩევნები ვერ ჩაითვლება დემოკრატიულად და სამართლიანად. წითლიძის განცხადებით, მთავრობამ ვენეციის კომისიისა და ეუთო ოდირის რეკომენდაციები უნდა გაითვალისწინოს. Ეს არის ტექნიკური ხასიათის ცვლილებები, რომელიც შეადგენს მთელი საარჩევნო პროცესის მხოლოდ 10%. 90% ისეთი, როგორიც არის ძალადობრივი საარჩევნო გარემო, როგორიც არის ამომრჩევლის მოსყიდვა, დაშინება, არათანაბარი საარჩევნო პირობები, კანონიერი ქურდების და კრიმინალების მონაწილეობა საარჩევნო პროცესში. შესაბამისად, როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ კარგია, ჩვენ ვსაუბრობთ იმით, რომ ეს განხორციელებული 10% არის კარგი, მაგრამ მნიშვნელოვანია მთლიანად ეს საკითხები, რაც მე ჩამოთვალე და ამას ეუბნება ეუთო ოდირიც.
სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ისლამური სახელმწიფოს წევრი საქართველოს მოქალაქე დააკავა. უწყება მცისკარა ტოხოსაშვილი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დააკავა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით, ტოხოსაშვილი იგივე ემირი ისა საკმაოდ გავლენიან ფიგურად ითვლებოდა ისლამური სახელმწიფოს წევრებს შორის. იგი აქტიურად მონაწილეობდა სირიისა და ერაყის ტერიტორიაზე ტერორისტულ აქტივობებსა და მიმდინარე საბრძოლო მოქმედებებში. გარკვეული პერიოდის განმავლობაში ხელმძღვანელობდა ტერორისტული ორგანიზაციის ერთ-ერთ დანაყოფს კონფლიქტის ზონაში. მას ახლო ურთიერთობა აკავშირებდა ტერორისტულ ორგანიზაცია ისლამური სახელმწიფოს სხვადასხვა გავლენიან ლიდერებთან. ცისკარა ტოხოსაშვილმა საქართველო 2015 წელს დატოვა. ახლო აღმოსავლეთში გაემგზავრა და რეგიონში მოქმედ ექსტრემისტულ ორგანიზაცია ისლამურ სახელმწიფოს შეუერთდა. 2019 წელს ტერორიზმის ბრალდებით დააკავეს ცისკარა ტოხოსაშვილის უმცროსი ძმა ცეზარ ტოხოსაშვილი, ისლამური სახელმწიფოს ემირი ალ-ბარაშიშანი. ის სასჯელ საქართველოში იხდის. ტოხოსაშვილი, იგივე ემირი ისა, საკმაოდ გავლენიან ფიგურად ითვლებოდა ისლამური სახელმწიფოს წევრებს შორის. იგი აქტიურად მონაწილეობდა სირიისა და ერაყის ტერიტორიაზე ტერორისტულ აქტივობებსა და მიმდინარე საბრძოლო მოქმედებებში. გარკვეული პერიოდის განმავლობაში ხელმძღვანელობდა ტერორისტული ორგანიზაციის ერთ-ერთ დანაყოფს კონფლიქტის ზონაში. მას ახლო ურთიერთობა აკავშირებდა ტერორისტულ ორგანიზაცია ისლამური სახელმწიფოს სხვადასხვა გავლენიან ლიდერთან. აღსანიშნავია, რომ 2019 წელს ერთობლივი ოპერაციის შედეგად ტერორიზმის ბრალდებით დავაკავეთ ცისკარა ტოხოსაშვილის უმცროსი ძმა ცეზარ ტოხოსაშვილი, ისლამური სახელმწიფოს ემირი ალბარას შიშანი. კონტრტერორისტულ ცენტრში ცისკარა ტოხოსაშვილის მიმართ გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 322 მუხლით. უცხო ქვეყნის ტერორისტულ ორგანიზაციაში გაერთიანებისა და ტერორისტულ საქმიანობაში დახმარების ფაქტზე. ბრალდება სასჯელის სახით 10-დან 17 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. Прокуратурам транснационалური დანაშაული გახსნა შოთაძის უწყებამ ორგანიზებული ჯგუფის მიერ ჩადენილი დიდი ოდენობით თანხების თაღლითურად დაუფლების ფაქტებზე სისხლის სამართლებრივი დევნა 7 პირის მიმართ დაიწყო. გამოძიებით დადგინდა, რომ ორგანიზებული ჯგუფის წევრებმა 3 მსხვილი საერთაშორისო კომპანიის დიდი ოდენობით ფულადი თანხა მოტყუებით მიითვისეს. საუბარია 596612 ლარზე ბრალდებულთა მიერ ჩადენილი ქმედება 7-დან 10 წლამდე ვადი თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებმა საქართველოში 3 სხვადასხვა ფიქტიური კომპანია დააფუძნეს, რომელთა ინგლისურენოვანი საფირმო დასახელებები მსხვილი საერთაშორისო კომპანიების დასახელებებს მიამსგავსეს. ბრალდებულებმა სინგაპურსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში რეგისტრირებული საერთაშორისო კომპანიებს მიაწოდეს სრული ინფორმაცია და ფულადი თანხის მიღება ტაილანდში, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და სინგაპურში რეგისტრირებული რეალური კომპანიების ნაცვლად საქართველოში მათ მიერ დანაშაულებრივი მიზნით დაფუძნებული ფიქტიური კომპანიები მიუთითეს. აღნიშნული დანაშაულებრივი ქმედების შედეგად საქართველოში ბრალდებულთა ფიქტიური კომპანიების საბანკო ანგარიშებზე საერთო ჯამში 596600 ლარის ექვივალენტი უცხოური ვალუტა ჩაირიცხა.